ძაღლისტ ანსაცმლისა და აქსესუარების მწარმოებელი ქართული ბრენდი ფოპსი ბაზარზე 2020 წელს გამოჩნდა და მას შემდეგ მომხმარებელს ყველა ჯიშისა და ზომის ძაღლისთვის სხვადასხვა ტიპის სამოს აქსესუარებსა და საწოლებს თავაზობს. როგორ განვითარდა ბრენდი ამ წლების განმავლობაში და რა შედეგი აქვს დღეს ოპერირებიდან 3 წლის თავზე დეტალებს ქალების ნარატივში მისი თანადამფუძნებელი ნათია ნაროზაული გაგვიზიარებს. მოგესალმები ნათია. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს და მადლობა მოწვევისთვის. უგმეს მადლობა პირიქით თქვენ. ფოპსის იდეა გაჩნდა არც მეტი არც ნაკლები ყველაზე კრიზისულ პანდემიურ პერიოდში 2020 წელს. რა მაშინ აი ამ რთულ დროს საიდან მოვიდა ამ ბიზნესის დაწყების იდეა და რა გამოწვევაზე საპასუხოდ შექმნით ეს პროექტი? უფრო იდეა უფრო ადრე გაჩნდა ვიდრე პანდემია. პანდემიის დროს დავიწყეთ ფოპსის წარმოება. იდეა გაჩნდა ალბათ დაახლოებით 2017-2016 წელი იყო. უბრალოდ როდესაც ჩემ შვილს გაუჩნდა, განცას გაუჩნდა ეს იდეა, მაშინ ჩვენ სამკერვალო ბიზნესი არ ქონდა. ამიტომ ძალიან მოგვეწონა, ბევრიც ვიხალისეთ, როგორ იქნებოდა, რა იქნებოდა, მაგრამ გადავდეთ. ხო, რაღაცა არ გვიფიქრია განხორციელებაზე. მე როდესაც უკვე ჩვენ სამკერვალო ბიზნესი დავიწყეთ, თავისთავად ეს იდეა ისევ ამ იდეამ ისევ წამოიწია და უკვე ბაზა ქონდა იმისთვის, რომ დაგვეწყო ბრენდზე მუშაობა და რა თქმა უნდა ჯერ იყო იმდენად დიდი სურვილი ქონდა და უკვე რაღაცა სიყვარულით საუბრობდით ამაზე, რომ ჯერ გაჩნდა სახელი, ანუ პირველი იყო სახელი. შემდეგ დადგა საკითხი, რომ იმისთვის, რომ შევკეროთ ტანსაცმელი, გვჭირდება თარგები. ეს იყო 2020 წლის მიწურულს უკვე, ანუ ნოემბერი იყო, ფაქტიურად მთავრდებოდა წელი და სეზონი იყო უკვე. სეზონი არის, როდესაც აცივდება ოქტომბრის შუა რიცხვებიდან თებერვლის შუა რიცხვებამდე. ეს არის ყველაზე აქტიური სეზონი, როდესაც მომხმარებელი აქტიურად ითხოვს ამ პროდუქტს. პირველი იყო, რა თქმა უნდა, თარგებზე მუშაობა და ეს იყო ყველაზე რთული პროცესი, ვიდრე მანამდე ამ თარგებს საბოლოოდ არ დავხვეწავდით. არ არსებობს საქართველოში ამ თარგების სპეციალისტი, ამიტომ ყველაფრის კეთება მოგვიწია ნულიდან და შემიძლია ვთქვა, რომ არაფრიდან შეიქმნა ეს პროდუქტი. ეხლა ამ გადმოსახედიდან ხანდახან ვფიქრობ, აი როგორ გავიარეთ ეს პროცესი, იმიტომ რომ არის ძაღლები, ძირითადად ჩვენი მომხმარებელი არის ძაღლი, მაგრამ ყავს დაუშვათ კატაც და ყავს ხანდახან კურდღლისთვისაც შეგვიკერია, ვისაც დაუშვათ ოჯახში ყავს კურდღელი, მაგრამ რა თქმა უნდა ძირითადად ძაღლები. ყველა მიცის, რომ ძაღლებში არის უამრავი ჯიში და არის, ანუ ყველა ჯიში არის განსხვავებული წონები. მაგალითად პატარა ჯიშის ძაღლებში შეიძლება იყოს წონა კილო ნახევრიდან დაუშვათ 3-4 კილომდე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყავს მაგალითად მომხმარებელს ყავს ძაღლები, რომლებიც იწონიან 80 კილოს, 90 კილოს. ისევე როგორც ჯიშები თავისი ფორმით განსხვავდებიან ერთმანეთისგან, ასევე ერთი და იგივე ჯიშის ძაღლები თავისი წონით და ფორმებით განსხვავდებიან ერთმანეთისგან, გამომდინარე იქიდან რა ტიპის ცხოვრებას ეწევიან. ზოგი იზრდება სახლის პირობებში, ზოგი იზრდება გარეთ, ზოგს ავარჯიშებენ, ზოგს არავარჯიშებენ, ზოგი უფრო მეტად ბევრს ჭამს, არ უკონტროლებენ საჭმელს, ზოგს პირიქით უფრო უზომავენ, მოკლედ ბევრ ამეზეა დამოკიდებული ძაღლის ფორმა. ამიტომ ჩვენ მოგვიწია ძალიან ბევრი ზომის თარგზე მუშაობა. შემდეგ დადგა საკითხი, რომ ძაღლს ხო ჭირდება ჟილეტი, რომელსაც ფეხები არ აქვს. ხომ ჭირდება ქურთუკი, რომელსაც მხოლოდ წინა ფეხები აქვს დაფარული, იმიტომ რომ არის ამაზე მოთხოვნა. ასევე ჭირდება კომბინეზონი, რომელსაც 4-ვე ფეხი აქვს. ჭირდება კაპიშონი. გოგოებს ხომ ჭირდებათ კაბები, დაუშვათ ჰუდები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საწვიმრები, ტრუსები, ჰიგიენური ტრუსები. Ну ძალიან ბევრი საჭიროების არის მონადირე ჯიშის ძაღლები, რომელსაც ჭირდება სპეციფიური ტანსაცმელი. აბსოლუტურად ყველა ჯიში მისდევს მუშაობს. ყველა ჯიშს მოიცავთ დიახ და ყველა დანიშნულებას. ერთადერთი რაზე ჯერ არ გვიმუშავია სერიოზულად, თუმცა ერთი ორისთვის დაუშვათ დაგვიმზადებია, ეს არის სავარჯიშო ჟილეტები, რომელიც ძალიან სპეციფიურია, მას აქვს ძალიან ბევრი ჯიბე, ბევრი რაღაცა დასაკიდებელი, იმიტომ რომ იკუდებენ პატარ-პატარა სიმძიმებს, რომელიც ძაღლმა იმისთვის რომ კუნთები განუვითარდეს. კი ბატონო.
ასე ვთქვათ, რა იყო ის საწყისი ინვესტიცია, რითაც ამ ბიზნესში შემოხვედით? რამდენად ზოგადად ძვირიჯდება ასეთი პროექტის დაწყება? ინვესტიცია შემიძლია ვთქვა, რომ იყო ნული. რა თქმა უნდა, იყო ქსოვილები, იცით რა არის? ინვესტიცია იყო არაპირდაპირი, იმიტომ რომ ჩვენ ეს ბიზნესი არ დაგვიწყია, იმიტომ რომ საინვესტიციო თანხა ქონდა და ვფიქრობდით, რაში გამოგვეყენებინა ეს თანხა, რა ბიზნესი დაგვეწყო, რა გაამართლებდა. ჩვენ ქონდა ამისი სურვილი და ვიყავით მომზადებლები ამისთვის. უბრალოდ უკვე იყო პატარა სამკერვალო, სადაც სხვა ტიპის მომსახურეობა სთავაზობდით მომხმარებლებს, მაგრამ რა თქმა უნდა, იყვნენ სპეციალისტები მკერავები, თუმცა არა დაუშვათ ძაღლის ტანსაცმლის მკერავები და ძაღლის ტანსაცმლის კონსტრუქტორები. თანხა იხარჯებოდა იმაში, რომ რაღაცა მინიმალური რაოდენობით, რა თქმა უნდა, ქსოვილებს ყიდულობდით, მაგრამ დრო იხარჯებოდა ბევრი, იმიტომ რომ რაღაცას ვკერავდით, არ იყო ისეთი, როგორიც საჭირო იყო. მე ჩვენ ვიყავით კურიერი, თავიდანვე ყავდა მომხმარებელი, მივდიოდით, ვთხოვდით, რომ ჩააეცმიათ ჩვენს წინ, რაზეც სიამოვნებით გვთანხმდებოდა მომხმარებელი და ამაზე შემძლია ძალიან ბევრი მადლობა გადაუხადო თვითონ ჩვენს მომხმარებელს, იმიტომ რომ გვეხმარებოდნენ ამაში და ჩვენ ვუყურებდით, რომ აი აქ არ დგას კარგად, აი აქ ცოტა უჭერს, აქ თავისუფლება ჭირდება, მოძრაობას უზღუდავს, მე მოვდიოდი თვითვალისწინებდით, რაღაცებს ვარღვევდით, თავიდან ვაწყობდით, ან რაღაცებს საერთოდ ჩამოვწერდით და მე ისევ ახლიდან ვიწყებდით ერთი და იგივე სკერა. აი ამაში დროში იხარჯებოდა თანხა, ანუ ანაზღაურება, იჯარა, კიდევ ახლიდან ქსოვილები. სიმართლე გითხრათ, არასდროს არ დამითვლია რამდენი დაიხარჯა, მაგრამ იყო დაუშვათ ინვესტიცია ასეთი არაპირდაპირი. დღეს რა ასორტიმენტი ერთიანდება თქვენს პორტფოლიოში, როგორც ტანსაცმლის, ისე აქსესუარების და საწოლების მიმართულებით? რამდენი სახის და რა რაოდენობის პროდუქცია საწარმოებთ წლის განმავლობაში, ან თუნდაც თვიურად? იცით რა არის, რაოდენობის თქმა გამიჭირდება, საკმაოდ ბევრი მომხმარებელი ყავს, მასიურადაც ვკერავთ, იმიტომ რომ თანამშრომლობთ რამდენიმე მაღაზიასთან და ერთ პატარა სამაღაზიე ქსელთან, ზოომაღაზიების ქსელთან და ასევე ბევრი ინდივიდუალური დამკვეთი ყავს. თუმცა ცნობადობის მხრივ მე ვიტყოდი, რომ ალბათ პოტენციური მომხმარებლების დაახლოებით 40%, 35% გვიცნობს, იმიტომ რომ ჩვენ აქტიური დანახარჯები არ გაგვიკეთებია ცნობადობის მარკეტი პიარის თვალსაზრისით. ასორტიმენტი გვაქვს ბევრნაირი, ტანსაცმელი, როგორც უკვე ვთქვით, და ტანსაცმელში ჩაშლილია უამრავი საჭიროების პროდუქტი და ასევე საწოლები და აქსესუარებში საბმელი, რაღაცა დაუშვათ ყელსახვევი, ბაფთა შეიძლება იყოს, პატარ-პატარა აქსესუარები. საწოლებშიც მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩვენი საწოლები, ჩვენ საწოლებში ძალიან ხშირად არის, რომ ბაზარზე საწოლს აქვს ბალიში ცალკე. ჩვენი საწოლი და ბალიში არის ერთიანი, ანუ ბალიშის ამოგდება არ შეუძლია ძაღლს, ამიტომ ბალიში ფორმას არ იცვლის ძაღლის დაწოლის დროს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია მისი წოლის დროს, მისი ხერხემლის სწორი მდგომარეობისთვის. ასევე ცალკეა, ან ელვა შესაკრავებზე ზის ყველაფერი, ჰიგიენური თვალსაზრისით შეუძლიათ ბალიშები ამოიღონ, ჩიხოლი გარეცხონ და შემდეგ ისევ დააბრუნონ უკან. ტანსაცმელში, აი როგორც ჩამოგითვალეთ, მრავალი დანიშნულების და ყველა სეზონის, ყველა ტიპის, ყველა საჭიროების ტანსაცმელს ვამზადებ. ფასები როგორ განისაზღვრება თითოეული ამ მიმართულებით, საიდან იწყება და რას ახსენებს? ფასები იწყება, ტანსაცმლის ფასები იწყება 35 ლარიდან და ყველაზე დიდი დაუშვათ, რაც გადაუხდიათ, ეს არის, ანუ რაც ფასი გვაქვს, ეს არის ზამთრის დათბილული კომბინიზონის ტიპის ჩასაცმელი, ანუ ოთხივე ფეხით კაპიშონით დათბილული, წყალგაუმტარი, ანუ საწვიმარი ტიპის დათბილული ტანსაცმელი, ყველაზე დიდი ჯიშის ძაღლისთვის დაახლოებით 170-160 ლარია. კი ბატონო, აქსესუარები და საწოლები? საწოლის ფასი იწყება 70 ლარიდან და ზემოთ ჯიშების მიხედვით, რაც უფრო დიდია, რა თქმა უნდა, უფრო დიდი ზომის საწოლი ჭირდება და არა, ასევე 170 ლარი, რაც ყველაზე მეტი საწოლის ღირებულება არის და აქსესუარი შეიძლება იყოს 18 ლარი, 20 ლარი, თქვათ რომ 18 ლარიდან, დიახ, 18-20 ლარიდან, დიახ. კი ბატონო. ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტი რომელია?
და ზოგადად რამდენად მზარდია მოთხოვნა თქვენს პროდუქტებზე საზოგადოების მხრიდან ინტერესი? მზარდია ნამდვილად. Танас ту გავითვალისწინებთ, რომ ბაზრის ძალიან დიდი ნაწილი ასათვისებელი გვაქვს, პოტენციურად ხო შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ საკმაოდ შეგვიძლია მოთხოვნის გაზრდა და რეალიზაციაც. Убралот упро сезонური გახდა. Мзардия упро сезонзе. Видре шаршан წინწელს უფრო მზარდი იყო სეზონზე, მაგრამ უფრო სეზონური გახდა. ანუ ზაფხულში მხოლოდ დეკორატიული ჯიში, შარშან და შარშანწი მქონდა კიდევ შემთხვევები, როდესაც დიდი ზომის ძაღლები, გოგონები თვის კაბებს გამზადებინებდნენ და ნუ ეს იყო ძალიან სახალისო და სასაცილო საყურებელი. მაგრამ წელს ნახოთ რა იქნება ამზად, თუმცა შარშან ზაფხულ შევამჩნიეთ, რომ უფრო სეზონური იყო, ანუ ტენდენცია უფრო სეზონური იყო. უფრო მოთხოვნადი პროდუქტი არის წყალგაუმტარი, ზამთრის ჟილეტები, ქურთუკები და კომბინიზონები. კი ბატონო. რამდენ ადამიანს აერთიანებს საწარმო და რამდენად ინტენსიურად ყოველდღიურ რეჟიმში ამუშავებთ ამ ყველაფერს? ჩვენ როგორც წეღან აღნიშნე, ჩვენ სხვა მომსახურებასაც ვეწევით, დიდი ადამიანების ინდივიდუალური, ქალის და მამაკაცის, ასევე ბავშვის ინდივიდუალურად ვემსახურებით, მოკლედ ინდივიდუალურ შეკვეთებს ვიღებთ. ამიტომ დაახლოებით არა, ჩემს გარდა არის 4 ადამიანი საწარმოში და მე მეხუთე. აი ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობს. კი ბატონო, და სად რეალიზდება, რა ხერხებით, რა გზებით შემდეგ ეს პროდუქცია? ძირითადად ონლაინ. ონლაინ თქვენი საიტის მეშვეობით. დიახ, ჩვენი საიტის მეშვეობით, როგორც უკვე აღნიშნეთ, მე-4 წელი დაიწყო წელს და ყავს ჩვენი ერთგული მომხმარებლები საკმაოდ დიდი რაოდენობით, რომლებიც სულ გვაკითხავენ. და ასევე თანამშრომლობთ რამდენიმე მაღაზიასთან და ერთი ზოომაღაზიის ქსელთან, რომელიც დაახლოებით 5-6 მაღაზიას აერთიანებს. ასევე რეგიონშიც ვართ გასული, ბათუმში და ქუთაისში ექსკლუზივებით ერთ კონკრეტულ მაღაზიათა ქსელთან, ქუთაისში და ასევე ერთ მაღაზიასთან ბათუმში, ორივეგან ექსკლუზივით და თბილისშიც რამდენიმე მაღაზიასთან. კი ბატონო. საიდან ხდება ნედლეულის მოძიება? და რამდენად დიდ ხარჯებს უკავშირდება ეს ყველაფერი? ადგილობრივ ბაზარზე ყიდულობთ ნედლეულს. ჩვენთვის ხარისხი არის ძალიან მნიშვნელოვანი. სანამ თქვენ შეკითხვას უპასუხებ, ვიტყვი, რომ თავიდანვე ჩვენი საბოლოო მიზანი იყო ექსპორტი და ამიტომ ხარისხზე და არა მარტო ექსპორტისთვის, ხარისხზე ორიენტირებული ვიყავით თავიდანვე და გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი პროდუქტი ყოფილიყო მაქსიმალურად უნაკლო და ქსოვილებსაც ამნიშნით ვარჩევთ. ვცდილობთ, თუ არ არის სპეციალური დანიშნულების ქსოვილი, იყოს მაქსიმალურად ბუნებრივი, იმიტომ რომ ძაღლის ბეწვიც და კანიც, განსაკუთრებით დეკორატიული ჯიშის ძაღლები, ძალიან გრძნობიარია ქსოვილის შემადგენლობის მიმართ. და თუ კი არის საწვიმარი ქსოვილი, რომელმაც რა თქმა უნდა წყალი არ უნდა გაამტაროს, იქ ბუნებრივ ქსოვილს ფიზიკურად ვერ. თუმცა შიგნით სარჩულის შემთხვევაში ვითვალისწინებთ, რომ იყოს ძალიან კარგი ხარისხის და ბეწვს არ იხვევდეს შიგნით, ანუ არ იკრავდეს და არ იჩერებდეს ბეწვს. ადგილობრივ ბაზარზე ვიღებთ, როგორც ქართული მეწარმეების. თუ გაგვიზვირდა ღირებულება და თუ აისახა უკვე პროდუქციის თვითღირებულება? დიახ, რა თქმა უნდა, გაგვიზვირდა. გაგვიზვირდა ნედლეულის, გაგვიზვირდა დაუშვათ კომუნალური გადასახადებიც, ზოგადად გაგვიზვირდა კადრიც, ანუ მოთხოვნა გაჩნდა უფრო მაღალ ხელფასებზე. დაახლოებით რა ჭრილში პროცენტული თვალსაზრისით თუ გავზომავთ და როგორ რამაჩვენებლით აისახა უკვე ეს პროდუქციის ღირებულება? დაახლოებით 20%-ით გაგვიწვირდა პროდუქტი, იმიტომ რომ გაძვირდა, აი რაც ჩამოვთვალე ხა, ანუ ნედლეული და კიდევ რაღაცა რაც საჭიროა ამ პროდუქტის წარმოებისთვის. დაახლოებით 20, ხო? ყველაფერზე მაქსიმუმს ვამბობ 20, ყველაფერზე არა. ერთ წლიან ჭრილში, ხო? უფრო ვიტყოდი 2 წლიან ჭრილში. კი ბატონო, და ბოლოს აღარ გვაქვს დრო და საექსპორტო ბაზრების ასათვისებლად რა ნაბიჯებს გამთინდა, რომ მიზანი ეს ქართულ ჩვენ
განვიხილავთ აწარმოე საქართველოს ექსპორტის მიმართულებით, ფიქრობთ, რომ გამოვიყენოთ ეს დახმარება და ეხლა ზუსტად გეგმაში გვაქვს, რომ დავიწყოთ ამ მიმართულებით მოკვლევა, რა ტიპის ჩართულობა უნდა გავაკეთოთ, ანუ რა ტიპის ინფორმაცია, რა ტიპის სწავლება უნდა მივიღოთ და როგორ შეიძლება აწარმოე საქართველო დაგვეხმაროს. ასევე მოვიაზრებთ ინვესტორ პარტნიორს, იმიტომ რომ ჩვენი პროდუქტი მზად არის, თავისი ხარისხი, თავისი ფორმები, თავისი დიზაინით ევროპაში, დასავლურ ბაზარზე გასასვლელად, შეიძლება აზიურ ბაზარზეც. ეს პროდუქტი ძალიან მოთხოვნადია უცხოურ ქვეყნებში, განსაკუთრებით იმ ქვეყნებში, სადაც სულ არის ამისი სეზონი. წარმატებას გისურვებთ თქვენ ადგილობრივ თუ საერთაშორისო ბაზრებზე და შემდეგ უკვე საექსპორტო შედეგებითაც გელოდებით ნარატივის სტუდიაში. მადლობა.